ვასაბად მოყოლიცე, ვიყავთ ერთ ნომერზე. 112 წელი სართული. იმიტომ რომ ძალიან შეიძლება მთელი საქართველოს მასშტაბით. ვიყავთ 3 ნომერზე, 22-ზე. იმ შემთხვევაში თუ გინდა ტელეფონი, ნებისმიერ ტელეფონზე, ნებისმიერ შემთხვევაში. რაღაც მასივი აქტივების არის გამოსყალიბება, საფინანსო ისევე თუმცა ფიზიკურ სხვადასხვა მონაკვეთში. ამით აღმოჩენილი არის უფრო მეტი. ადამიანის ადამიანის ასრაფის სამეცნიერო დახმარების კვიდარი. გაცილებული თითქოს ამგრო აუსრად ეს პირველადი გადაუდებელი როგორც ის. ამის შინაგან საქმეთა სამინისტრო 112-ის დეპარტამენტში სპეციალურად სტუდენტებისთვის ღია კარის დღე გამართა. ახალგაზრდებს ჰქონდათ საშუალება თავად ენახათ თუ როგორ ეხმარებიან 112-ის ოპერატორები მოქალაქეებს, როდესაც წამები გადამწყვეტია. ვიზიტის ფარგლებში 112-ის თანამშრომლებმა ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად გადაუდებელი შემთხვევების დროს ქცევის წესების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. ხდება მოწვეული სტუდენტების გადამზადება პირველად სამედიცინო დახმარებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ გადავარჩინოთ ადამიანის სიცოცხლე. აქ ხდება სხვა მნიშვნელოვანი უნარჩვევების შესწავლა იმისათვის, რომ სასწრაფო დახმარების ეკიპაჟის მისვლამდე მოახდინოს ნებისმიერმა ადამიანმა, მათ შორის სტუდენტებმა, რომლებიც დღეს გაივლიან მომზადებას, რომ შესწავლილი манипуляციებით გადაარჩინონ სიცოცხლე და გაუწიონ პირველადი სამედიცინო დახმარება პაციენტებს. ჩვენ ვნახეთ რეალური გარემო, თუ საიდან და რა სიტუაციაში 24 საათის განმავლობაში მუშაობენ ეს ადამიანები თავდაუზოგავად და ჩვენი უსაფრთხოება იყოს დაცული. ასევე ჩაგვიტარდა ტრენინგი საბაზისო კურსთან დაკავშირებით, თუ როგორ აღმოუჩინოთ მოქალაქეს პირველადი სამედიცინო დახმარება, მაშინ სანამ სასწრაფო მოვა და გავეცანთ იმ სიახლეებს და ინოვაციებს, რომელიც დაინერგა აღნიშნულ სტრუქტურაში.